ფოთის მოსახლეობა პორტის მიმდებარე ტერიტორიაზე უსიამოვნო სუნის გამო ჯანმრთელობის პრობლემებს უჩვევის. ადგილობრივთა ერთი ნაწილი ქალაქის ცენტრალურ საავადმყოფოში მოხვდა. მედიკოსები ამბობენ, რომ ყველა მათგანს ერთნაირი სიმპტომები აღენიშნება, რაც ინტოქსიკაციის ეჭვს აღნავებს. პორტის ტერიტორიაზე უსიამოვნო სპეციფიკური სუნი დღეს დილიდან იგრძნობა. ირკვევა, რომ საზღვაო ნავსადგურის მეორე ნაუმისადგომთან მალტას დროშის ქვეშ მცურავ გემტანაში სარკინიგზო ცისტერნიდან პიროლიზური ფისის გადატვირთვისას მითითებული ქიმიური ნივთიერება დაიღვარა. ცოტა ხნის წინ ფაქტზე სპეციალურ განცხადებას ავრცელებს გარემოს დაცვის სამინისტრო, რომლის მიხედვით ადგილი, სადაც ნივთიერება დაიღვარა, დასახლებული პუნქტიდან შორსა, აქედან გამომდინარე, ადგილობრივი მოსახლეობის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. განცხადებაში ასევე წერია, რომ პიროლიზური ფისი სპეციალურ სადრენაჟე ნაგებობებში ჩაიღვარა და ამ ეტაპზე ნავსადგურის ადმინისტრაციამ სალიკვიდაციო სამუშაოები უკვე დაასრულა. ფოთის საზღვაო ნავსადგურის ტერიტორია კონტროლზე აყვანილი, რაც ადამიანის ჯანმრთელობასა და გარემოზე მავნე ზემოქმედებას გამოიცავს. ნათქვამია გარემოს დაცვის სამინისტროს განცხადებაში.